ის რაც ევროპასთან აკავშირებს საქართველოს, ეს იდეაც ძალიან კარგად ჩანს თქვენს მიერ შერჩეულ რეპერტუარში და მეტამორფოზებით დავიწყოთ, გნებავს მეტამორფოზებით, გნებავთ ბეატრიჩე, დანტეს უკვდავი ბეატრიჩე, ხო? და გნებავს ეს ვირჯინია ვულფი, მარიჯანის და საერთო ოთახია, ლუჩიასი, მარიჯანის და ვირჯინია ვულფის. ეს ხომ მართლა კუნძულებია ევროპული კულტურის. ეს არის ჩვენი სოფხედველობის, ჩვენი გემოვნების, ინტერესის გამოხატულება, ხომ? ამას ქართველი მაყურებელი, ქართველი საზოგადოება უყურებს და იღებს დიდი სიამოვნებით. ეს ბევრ ამაზე მეტყველებს. აბსოლუტურად გეთახმებით, ხომ? მარიამ ალექსიძის თანამედროვე ბალეტების ციკლი, რომელიც აი ამ ევროპულ ლიტერატურულ, შეიძლება ითქვას, კლასიკურ ლიტერატურულ ტექსტებს ეყრდნობა, არის თავიდან ბოლომდე რაღაცნაირად თანამედროვე ენით გამოხატული. და აი მე მიუბრუნდების ჩემ საუბრის დასაწყის, აი სწორედ აი ამ სივრცეში რაღაცნაირად ახლებურად წარმოდგენა და გააზრება იმ სამყაროსი, რომელიც არის ფუნდამენტი დასავლური ცივილიზაციის. ცივილიზაციის ხაზგასმით ვამბობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი სწორედ აი ამ სივრცის წარმოდგენა იყო სწორედ მთავარი კონცეფცია, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ვფიქრობ ყველაზე თანამედროვე ენით, სხეულის ენით, ფიზიკით, მოდით ესე ვთქვათ, არის გამოხატული სწორედ მარიამის აი ამ პლასტიკურ ბალეტებში, პლასტიკით გამოხატული. და ერთი მხრივ ეს არის, რა თქმა უნდა, დაფუძნებული აი ამ ტექსტებზე ყველა აი ეს სპექტაკლი, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის რაღაცნაირად ერთიანი ალუზიური ველის შექმნა მაყურებლისთვის, სადაც მე ვფიქრობ, რომ არ არის აუცილებელი, რომ მაყურებელი რომ მოვა და დაждდება მას ყველაფერი უთხრა შერას ფიქრობ. მას უნდა შეუქმნა აი ეს თავისუფალი სივრცე, რომ აი ამ ენერგეტიკით, რომელსაც ის იღებს, ამ ტექსტით, მარიამის ქორეოგრაფიის, მოცეკვავების ენერგიით და აი ამ ხატრული სივრცით, რომლითაც ის იქნება, ხო? რაღაცნაირად საკუთარი თავის წარმოდგენა, საკუთარი თავის აღქმა, საკუთარ თავთან დარჩენად შეძლოს და შესაბამისად დიალოგი გამართოს უკვე ავტორებთან, არამხოლოდ დანტესთან, არამხოლოდ ოვიდიუსთან, არამედ მარიამთან, შემოქმედებით ჯგუფთან და რაღაცნაირად აი ამ ველში, აი ეს მიკროველი დავარქვათ, მოხდეს მათი შემოტყუება. კარგი გაგებით. კარგი გაგებით. რომ რაღაცნაირად ადამიანმა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს რაღაცნაირად ვფიქრობთ, რომ ხელოვნება ეს არის გართობის საშუალება. ესე იგი, რაც უფრო რაღაცა გასართობია, რაც უფრო მაყურებელს მოწონს, რაც უფრო მაყურებელი ამითი არის აღფრთოვანებული, ესე იგი ეს არის მომგებიანი. და შესაბამისად ეს არის ის, რაც უნდა ვაკეთოთ. მე ვფიქრობ პირიქით, აი ნამდვილი ხელოვანის გამბედაობა არის სწორედ ის, რომ მიუხედავად იმ მოცემული, ну, модит, если так сказать, коммерциული реалобиса, რომელიც შეიძლება იყოს შექმნილი და რომელიც ადგენდეს რა არის წარმატებული და რა არ არის წარმატებული, მან უნდა გაატაროს თავის ხმა, ეს ინდივიდუალური ხმა, ინდივიდუალური სათქმელი. და სწორედ აი თუ იგრძნობს ნამდვილი მაყურებელი და დაინახავს აი ამ ხმას, გამორჩეულ ხმას, აი ამ ხმაში ის აუცილებლად აკვება, აი ამ ხმაში ის აუცილებლად შემოვა შენთან დიალოგში და აი ეს დიალოგი არის ყველაზე მნიშვნელოვანი მაყურებელთან, რომ ის, როგორც თქვენ ახსენეთ, ჰიპერრეალური, რეალური თუ სიმულაკრული რეალობიდან გადავინაცვლოთ მაღალი ხელოვნების რეგისტრში და აი იქ ვისაუბროთ, შეიძლება ასე ვთქვათ, იმ თემებზე, რომელიც აქვს ოვიდიუს მეტამორფოზებში, ჯეიმს ჯოის თავის ულისეში, აი ეს ულისიზაცია, შეიძლება ასე ვთქვათ. აქვს მარიჯანს თავის დღიურებში, თუ ეს იქნება დიალოგი მარიჯანსა და მეორე მხრივ ვირჯინია ვულფს შორის, ქალები, რომლებიც ერთმანეთს არ იცნობდნენ, მაგრამ მათი დიალოგი ფაქტობრივად ამ სპექტაკლით ძალიან თვალნათელია და ეს არის არამხოლოდ ორი ქალის დიალოგი, არამედ არის რაღაც სამყაროთა დროთა დიალოგი. დროთა და იქ არის როგორც თანამედროვე ხმები, იქ არის როგორც თანამედროვე პლასტიკა მარიამის ქორეოგრაფიის სახით, ასევე აი ეს ეპოქათა ქალების დიალოგი, რომელიც საბოლოო ჯამში
ჩვენ ამ ყველაფერს ამ სივრცეში, ამ ხატრულ ფორმაში უკვე რაღაც ცივილიზაციურ დიალოგს უწოდებს. ხო, მაგრამ აი შენ ხაზი გაუსვი რომ ხმა გაიგონოს და იგულის ხმა მეტაფორულად ხმა, მაგრამ მე ახლა მინდა პირდაპირ მნიშვნელობით ხმებზე ჩავრთო ჩემი ემოცია, იმიტომ რომ ის რომ ჯოისის ხმა ისმის, ის რომ ახმატოვას ხმა ისმის, ის რომ მარიჯანის ხმა ისმის, ის რომ დოვინდოვენ დოლში ფანტასტიური ხმებია ჩვენი ეპოქის ქართველების თითო გალაქტიონის ხმა. ეს ცალკე ატრიბუტია, რომელიც მუშაობს არა ნაკლებ, მე ვფიქრობ, და მუსიკა.